ეს გასული საუკუნის 90-იანი წლების თბილისია. მაშინ ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის მთელი საქართველო გაერთიანდა. საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ გამოსულ ქართველ ერს ეროვნულ ლიდერებთან, მერაბ კოსტავასა და სვიად გამსახურდიასთან ერთად წინ მოუძღოდა გმირის პორტრეტი, რომლის ვინაობაც ჯერ კიდევ ერის უდიდესმა ნაწილმა არ იცოდა. სწორედ მაშინ დაისო კითხვა, ვინ იყო პლაკატზე გამოსახული შავჩოხიანი ვაჟკაცი, ვინმე ქაფუცა ჩოლოყაშვილი, რომელსაც საბჭოთა რეალობიდან გამოღვიძებული ერი პირველად ხედავდა. ქაკუცა ჩოლოყაშვილი კახეთში დაიბადა. მთელი ცხოვრება საქართველოს დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისათვის გააფთრებით ებრძოდა საბჭოთა იმპერიას. გამუდმებით იდევნებოდა, თუმცა საბჭოთა ხელისუფლებამ ქაკუცა ჩოლოყაშვილის ხელში ჩაგდება ვერ მოახერხა. ის 1924 წლის ამბოხების შემდეგ შეფიცულებთან ერთად საფრანგეთში გაემგზავრა. აქ დარჩა ოჯახი, რომელიც მიუხედავად დიდი მცდელობისა საქართველოდან ვერ წაიყვანა. მეუღლე ნინო მეღვინეთუხუცესი და ქალიშვილები თამარი და ქეთევანი 90-იან წლებამდე საბჭოთა ხელისუფლებისგან დიდ ზეწოლას განიცდიდნენ. ჩოლოყაშვილის კუთვნილმა, ერთადერთმა ნივთმა, მისმა ქამარხანჯალმა და მისი გარდაცვალების ამსახველმა ფოტომასალამ საქართველოში 90-იან წლებში ჩამოაღწია. ქაკუცას ქამარხანჯალი დღეს საქართველოს ეროვნულ მუზეუმშია დაცული. ქაკუცა ჩოლოყაშვილის ეს ქამარხანჯალი, ოქროს ქამარხანჯალი ინახებოდა ალექსანდრე სულხანიშვილთან ჯერ საფრანგეთში, შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ალექსანდრე სულხანიშვილი გახდა ადამიანი, რომელმაც რამდენიმე წიგნი დაწერა ამ შეკითხვთა რაზმის ცხოვრებაზე, მათ ისტორიაზე და ყველანაირად პატრონობდა ყველაფერი მას, რაც ამ შეკითხვთა რაზმს დარჩა, როგორც მემკვიდრეობა იქნებოდა ეს ვთქვათ ფოტოების სახით, წერილები, თუ ნივთები და დროშა, რომელიც ასევე ამ სულხანიშვილის ოჯახში იყო დაცული და შემდეგ მან თავად ჩამოიტანა იგი საქართველოში. რაც შეეხება ამ ქამარხანჯალს, 1998 წელს ვიყავი ამერიკაში, დავიცანი მაშინ ეს კაცი და თხოვა, რომ უკვე საკმაოდ ასაკოვანი იყო, 90-ს გადაცილებული და მეშინია რამე არ დაემართოს და ეს ასეთი ნივთები მაქვს ჩაბარებული მოსავლელად. ეს ნივთები სხვათა შორის რამდენიმე წლის განმავლობაში იყო დაკარგული, ომის მიერ თხას ეძება, მიაგნო და პოლს მოიპოვა და მე მინდა, რომ ასეთ საქართველოს დაუბრუნდეს და ნიამით მშვიდად იქნები აქ ამერიკაში. მაშინ ძნელი იყო, 1994 წელი, საბჭოთა კავშირია საკმაოდ რისკიდან იყო დაკავშირებული ეს ყველაფერი, მაგრამ სხვა გზა აღარ იყო და წამოვიდეთ და ჩავაბარეთ რეზოთა ბუკაშთან, მივიტანე პირველ რიგში და მე და ბატონმა რეზომ ერთად ჩავაბარეთ ხელოვნების მუზეუმს, ისე რომ მუზეუმსმაც არ იცოდა ვინ იყო, რისი იყო, იმიტომ მაშინ ქაკუცა ჩოლოყაშვილის სახელის ხსენება აღარ შეიძლებოდა. ბოლოში ჩამოვიდანეთ ეს როგორც ძვირფასი ქართული იარაღი მედიალი. და შემდეგ 1990 წელს 90-ში უკვე მოგვეც საშუალება, რომ გვეთქვა ვისი იყო. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ინახება ფოტომასალა, რომელიც ქაკუცა ჩოლოყაშვილის გარდაცვალებასა და მის დაკრძალვას ასახავს.
ფოტოები პარიზელი ემიგრანტების, რეზო და ნათელა ნიკოლაძეების ოჯახში ინახებოდა. Unikaluri fotomasala sakartveloshi Aatana Tsvishvili 1994 წელს ჩამოიტანა. Minis pirpitebze gadaghebuli fotoebi pirvelad gazet samshobloshi daibejda. Es fotoebi gadaghebulia Minis pirpitebze. Gadaghebulia Vakhtan Gambashidzis mier Vakhtan Gambashidze gaqhtat zalyan tsnobili ekimi, romelits mere emigratsiashi tsavida da ikiqo Saprangetshi Parishi. Da იყო ადამიანი, რომელმაც ფაქტობრივად დაუხუჭა კაპუცას თვალები შვეიცარიაში. და იმავე წამს სურათის გადაიღო როგორც ჩანს და შემოუღო ასახა ფოტოზე, ფოტოფირფიტებზე, მინის ფირფიტებზე მისი დაგზავლის კადრები. ეს საკმაოდ ესეთი პომპეზური ცერემონიალი დამართულა. ეს ელისეს მინდურების მთავარი ქუჩას გადაკეტილა დროებით ტრიუმფალურ ტახტთან გაუტარებიათ. ეს ყველაფერი ამ ფოტოებზე არის აღვერსილი. არის ვარაუდი, რომ ეს დაგრძელება გადაღებული იყო კინოფილმზეც, იყო რამდენიმე მცდელობა ამ ფირის მოძიების, მაგრამ ჯერჯერობით ეს ფირი არ სადარჩანს. მასთან დაკავშირებული ნივთები საფრანგეთში ემიგრირებული ოჯახების არქივებში იძებნება. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს 2007 წელს გადაეცა ქაქუცა ჩოლოყაშვილთან დაკავშირებული მანამდე უცნობი მასალა. ამ დოკუმენტებს შორის არის მისი ემიგრაციის პასპორტი. ემიგრაციაში მოღვაწეობდა, ძალიან ცნობილი მოღვაწე იყო ემიგრაციაში ეროვნული დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე ელისე პატარიძე. პატარიძის არქივში სხვა დოკუმენტებთან ერთად აღმოჩნდა ქაქუცას უნიკალური ფოტოსურათი, მაგალითად გადაღებული, ну, савараудод ეს არის 25-26 წელი, არ ახლავს თარიღი ამ ფოტოსურათს, მაგრამ ეს არის ქაქუცას ემიგრაციაში ჩასვლის აშკარად პირველი ეტაპი. სადაც ის გადაღებულია ემიგრაციაში წასულ იუნკერებთან ერთად, რომლებიც პოლონეთის მთავრობამ შეიფარა და პოლონეთის არმიაში მისცა სამსახური მარშალმა პილსუცკიმ. და გადაღებულია იუნკერებთან და აი სწორედ გენერალ ალექსანდრე ჩხეიძესთან ერთად. ეს არის უნიკალური ფოტოსურათი. ელისე პატარიძის არქივში არის ჯერჯერობით გამოუქვეყნებელი მისი პირადი ლექსების კრებულია. კი არის რომ ფურცლავდი ცოტა ხნის წინ და აღმოაჩინე არის ქაქუცასადმი მიძღვნილი 1951 წელს დაწერილი ქაიხოს რო ჩოლოყაშვილის ხსოვნას. აი ესეთი ლექსი გახლავთ, რომელიც ჯერჯერობით ასევე ჩვენთვის ჩვენი საზოგადოებისთვის ნაკრებად არის, ну პრაქტიკულად ცნობილიც არ არის და აი ესეთ უამრავ ერთი კვლევა უნდა. კვლევა უნდა და იცით რამდენი რამე აღმოჩნდება თანდათანობით და შეიუსება ჩვენი ცოდნა და შემდგომში რასაკვირველია უფრო და უფრო მეტი მასალა გვექნება იმასთან დაკავშირებით, რომ ვისაუბროთ აი ამ უდიდესი მოღვაწის ცხოვრება მოღვაწეობას. ქაქუცა ჩოლოყაშვილის სახელის გარეშე გამორიცხულია ჩვენი მე-20 საუკუნის ისტორიის შესწავლა. და არა მარტო მე-20 საუკუნის, საერთოდ საქართველოს ისტორიის, იმიტომ რომ მას განგებამ უფალმა დააკისრა სწორედ ისეთ განსაკუთრებულ დროს ქართული ერის ეროვნულ გამათავისუფლებელი ბრძოლის ერთ-ერთი წინამძღოლობა, რომლის მსგავსი ასე ვთქვა სიდუხჭირის თვალსაზრისით ჩვენ ერს ბევრი არ გამოუღია. ეს განსაკუთრებული მოვლენა ბოლშევიზმი და მისი ფენომენი და აი სწორედ ადამიანი, რომელიც შეებრძოლა აი ამ შავ ჭირს, შეებრძოლა ფაქტობრივად ენთუზიაზმით, ჩიშველი ხელებით, ადამიანი, რომელიც სამი წლის განმავლობაში სისხლს უშრობდა საბჭოთა ხელისუფლებას საქართველოში, რომლის მოხელთებაც ვერაფრით მოახერხეს, მიუხედავად იმისა, რომ რას არ ცდილობდნენ, დააბრალეს, რომ ის იყო ყაჩაღთა ბანდის მეთაური, რომ ეს არ იყო ეროვნული მოძრაობისთვის წარმოებული ბრძოლა, რომ ისინი იყვნენ ყაჩაღები და ცდილობდნენ ქართველი ხალხი დაერწმუნებინათ, რომ ქაქუცა ჩოლოყაშვილი და მისი შეფიცულთა რაზმი ეს იყო ყაჩაღთა ბანდა, რომელსაც არაფერი სხვა მიზანი არ გააჩნდა გარდა იმისა, რომ ეძარცვა ხალხი და ხალხის ხარჯზე თვითონ კარგად მოეთმო ხელი და ასე ვთქვათ გამდიდრებულიყო. სანთელ საკმეველი თავის გზას არ დაკარგავს. ეს ასეა ისტორიულად რა. ის ადამიანები, რომლებიც მაშინ ზეობდნენ და რომლებიც მაშინ იყვნენ ასე ვთქვათ გალაღებულები, იგივე საბჭოთა ხელისუფლების წარმომადგენლები, დღეს მათ ისინი მოისროლა ისტორიამ სანაგვეზე. ადამიანები, რომლებიც დევნიდნენ
Kakuta Cholokashvili და სხვა ეროვნულ მოღვაწეებს. Ხოლო Kakuta Cholokashvili და ხალხს, რომლებმაც მთელი თავისი სიცოცხლე მიუძღვნეს სამშობლოს თავისუფლებისათვის ბრძოლას, მათ თავისი კუთვნილი სახელი დაუბრუნეს. Რომ და ისტორიამ ყოველას და ყოველაფერს თავისთავად დაარქვა კუთვნილი სახელი. ყოველაფერი შეაფასა და ყოველას შესაბამისი პატივი და ადგილი მიაგო. Kakuta Cholokashvili საქართველოში საფრანგეთიდან 2005 წელს გადმოასვენეს. მისი სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ სამების საკათედრო ტაძარში გადაიხადა. Orientas Hutitris Otsdert Noembers, თავისუფლებისათვის მებრძოლი რაინდი, ქაიხოსრო ჩოლოყაშვილი, მშობლიურ ქართულ მიწას მიაბარეს. Დღეს მისი სამუდამო განსასვენებელი აქ, ქართველ მამულიშვილთა გვერდით, თაწმიდის პანთეონშია.